Ara ertxel guisaubria chven am temaze, am eterchi da minda rom kidev ertxel shevakhsanot maqurebels ra aris mizani am jildosi ras moitsavs is tavis tavshi. Corporațiul pasăgăbobis jildos mizani aris rom pirlol rikshi tsnobiereba avamahot business sector shi corporațiul gradobis standardebis shesakheb da asave gradi ganitarebis dghis tsesrigis shesakheb rom romelis gaero miqo 2015 tsols shesamsad Jildos concursi არის საფუძნებული სწორედ ამ 17 მიზანზე. Ყოველ წელს ვირჩევთ ხოლმე 6 ნომინაციას, 6 მიზანს, 6 ნომინაციისთვის და კომპანიებს შემოაქვთ აპლიკაციები თუ რა გააკეთეს იმისთვის, რომ ხელი შეეწყოთ აღნიშნული მიზნების შესრულებას. Წელს გვაქვს მაგალითად 6 ნომინაცია და აქედან არის პრადი განვითარების მეოთხე მიზანი, ხარისხიანი განათლების მიმართულება Genderului თანასწორობა მეხუთე მიზანი, მერვე მიზანი ღირსეული სამუშაო და ეკონომიკური ზრდა, გრადი ქალქები და დასახლებები გვაქვს, გრადი მოხმარება და წარმოება და პარტნიორობა გრადი განვითარებისთვის. Წელს მივიღეთ ძალიან დიდი რაოდენობა კომპანიების აპლიკაციების წინა წლებთან შედარებით, რა თქმა უნდა, პირველ ეტაპზე მივიღეთ 124 აპლიკაცია კომპანიებისგან კონკრეტულად და უკვე მეორე ეტაპზე, როცა გაიწიო აპლიკაცია Se vede 94 aplicația Darcha, s-a dat companie ma from detaluri ganat schadi și moi tane sa axnes ra proiect vigana horțieles, ra navige vigadat cresta, am navige ma rasargebeli mutana, compania sa rasargebeli mutana sa zucatoeba. Carta rau de nobi se zrdisa, it coent cu trom detalura da axnes companie ma im sargebli și sa hebrat, mat ma kmede be magana piroba, rogur migacinet, kaiser da business is snobiere, ba. Მიმართულებით აქვთ მათ უფრო მეტი ინფორმაცია კორპორაციული პასუხისმგებლობის შესახებ საქართველოში. Ჩვენი შეფასებით ნამდვილად გაიზარდა ცნობიერება ამ კუთხით, თუმცა მარტო ჩვენი შეფასება არ არის. Ყოველ წელს ჩვენ ვიწვევთ საერთაშორისო და ადგილობრივ ჟურის წევრებს, ადგილობრივ ექსპერტებს და ასევე საერთაშორისოს იმისთვის, რომ მათ შეაფასონ აპლიკაციები და წლიდან წლამდე ვიღებთ მათ უკუ კავშირს აპლიკაციებთან დაკავშირებით. Შარშანაც როცა მათ შეაფასეს აპლიკაციები, მაშინაც გამოთქვეს თავიანთი აზრი, რომ ბევრად უფრო ხარისხიანი აპლიკაცია იყო და შესაბამებოდა საერთაშორისო სტანდარტებს. წელსაც სწორედ ასეთი ჯერჯერობით უკუ კავშირს ახლავიღებთ, იმიტომ რომ მიმდინარეობს აპლიკაციების შეფასების პროცესი და ისეთი ექსპერტებისგან და საერთაშორისო წარმომადგენლებისგან სხვადასხვა სექტორების, როგორიც არის მაგალითად შვედეთში, შვედეთის მთავრობის წარმომადგენლები ყავს ჟურის წევრებად, ყავს მულტინაციონალური კომპანიების წარმომადგენლები, საერთაშორისო ორგანიზაციების, USAID-ის წარმომადგენლები, მაგალითად საქართველოდანაც ადგილობრივ ექსპერტები, სახელმწიფოს წარმომადგენლები, პრემიერ-მინისტრის მრჩეველი ადამიანის უფლებების საკითხებში პარლამენტის წევრები ძალიან ზოგიერთ ჟურის ზოგიერთ ნომინაციაში. Სალმა, მინდა კითხოთ, ყველაზე აქტიური რომელი სექტორია დღესდღეობით საქართველოში კორპორაციული პასუხისმგებლობის თვალსაზრისით? Da, se vede rami martulebi tari scuola za didi ganat schadi, și am usulit cu enasenet genderul, tani scuola ganat leba da se șemtec. Da, uite, mă cutcuiesc meore națiile, dar în orice viti aplicația, როგორც ასეთი ხარისხიან განათლებაზე გვაქვს მიღებული 22 განაცხადი არის, თუმცა ღირსეული სამუშაო და ეკონომიკური ზრდაც არ ჩამორჩება, იმიტომ რომ 21 განაცხადი გვაქვს. Რაც შეეხება აქტიურობას, ყველა სექტორი აქტიურობს და ვერ გამოვარჩევს თან ისიც საყურადღებო არის, რომ მსხვილი საწარმოებით აქტიურობა, მაგრამ მცირე და საშუალო ზომის საწარმოების აქტიურობაც ძალიან მნიშვნელოვანი არის წელს და მოხარული ვართ, რომ მცირე და საშუალო ზომის საწარმოებიც ასე დაინტერესებული არიან აღნიშნული კონკურსით. Ეს იმასაც ნიშნავს, რომ მათ გაიაზრეს კორპორაციული მდგრადობის მნიშვნელობა, ის რომ ნებისმიერი ზომის კომპანია შეუძლია რომ სტანდარტები დანერგოს და განავითაროს თავისი კომპანია შესაბამისად და აქედან გამომდინარე ასე ვერ გამოყოფთ, თუმცა რა
თქმა უნდა, საფინანსო სექტორი ყოველთვის აქტიურობდა ამ მიმართულებით, გარკვეულწილად ეს იქიდანაც გამომდინარეობს, რომ მათ აქვთ საერთაშორისო დონეზე აღებული ვალდებულებები და ეროვნული ბანკის მხრიდანაც გარკვეული ვალდებულებები ESG მიმართულებით აქვთ დაკისრებული. თქვენ ახსენეთ, რომ მათ გაიაზრეს მნიშვნელობა კორპორაციული პასუხისმგებლობით მაყურებელს, რომ აბუხსნათ, რატომ არის მნიშვნელოვანი ბიზნესისთვის კორპორაციული პასუხისმგებლობა, რისი მომტანია ეს სექტორისთვის? Corporațiile pasivă scăpătoare pentru niciunulva. Საერთაშორისო ინვესტორების მოზიდვას უწყობს ხელს, პარტნიორები ითვალისწინებენ, რამდენად სტანდარტები აქვს დანერგილი კომპანიას და კორპორაციული პასუხისმგებლობა ეს როგორც კომპანიებს ვუხსნით ხოლმე, ეს არ არის მხოლოდ საზოგადოებისთვის გატარებული ნაბიჯები და განხორციელებული პროექტები. ეს არის ოპერაციულ დონეზე გამართვა შენი საქმიანობის, ისე რომ ნაკლები ზიანი მიაყენო ადამიანის უფლებებს, შრომის უფლებებს, გარემოს და ამასთან ერთად განავითარო შენი პროდუქტი ინოვაციური მიდგომებით, რომ ის მოერგოს ბაზრის მოთხოვნებს, ასევე მაქსიმალურად პირიქით ხელი შეუწყოს თუნდაც შრომის უფლებების დაცვას, თუნდაც გარემოს დაცვის საკითხებს. და ახლა განსაკუთრებით გარემოს დაცვის საკითხები ძალიან მნიშვნელოვანი არის. COP26 გაეროს კლიმატის ცვლილების კონფერენცია იმართება ოქტომბერში და ჩვენ ვართ კლიმატის ცვლილების პარიზის შეთანხმების ხელმომწერი სახელმწიფო. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ თემის წამოწევა საქართველოში და ბიზნეს სექტორმა გაიაზროს თავისი პასუხისმგებლობა გარემოს დაცვის ნაწილში მათ შორის. რამდენი განაცხადი შემოვიდა გარემოს დაცვის მიმართულებით? Გარემოს დაცვა, ასე ჩვენ გვაქვს მაგალითად მდგრადი მოხმარება და წარმოება, სადაც არის 15 განაცხადი და მდგრადი ქალაქები და დასახლებები, ასევე 5 განაცხადი არის დამატებით. შესაბამისად, პარტნიორობის ნაწილში ზოგიერთი აპლიკაცია მაგალითად გარემოს დაცვის ნაწილს შეეხება, თუმცა რადგანაც არის სხვადასხვა სექტორშორის პარტნიორობით განხორციელებული, სწორედ ამ ნომინაციაში მივიღეთ აპლიკაციები. ამიტომ აქაც ვხედავთ ბიზნესის უფრო ბევრად უფრო დიდ აქტიურობას წინა წლებთან შედარებით.